მე ვარ ელენე გოგუაძე 8 წლის. სწავლობ მე-14 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ხატვა და ფეხბურთი. აქედან ყველაზე მეტად მეყვარს ცეკვა. უკვე 3 წელია ვცეკვავ მართვეში. მახსოვს პირველი დღე მართვეშიო მივედი. არავის არ ვიცნობდი და ვნერვიულობდი. ჯერ მასწავლებელი გავიცანი, მერე ბავშვები და მერე დავიწყე რეპეტიცია. ცეკვაში ყველაზე რთულია ფეხის წვერებზე დადგომა. ყველაზე ადვილია ნასწავლი ილეთის გამეორება. ჩემი საყვარელი ცეკვაა მთიულური. საყვარელი ილეთია ეს. მართვეში ჩემი მასწავლებლებია დარო სირაბიძე და დათო სირაბიძე. მე უფრო მეგობრობ დარო მასწავლებელთან. ცოტათი მკაცრია, მაგრამ ძალიან თბილია. კიდევ არის ჩემსავით ლამაზი. უკვე მქონდა 3 კონცერტი. ყველაზე უფრო მომეწონა პირველი კონცერტი. იმიტომ რომ ვიყავი თბილისში და პირველად ვიცეკვე დიდ სცენაზე. ბევრი ხალხი ესწრებოდა და პირველი ადგილი ავიღე. გადაწყვეტილი მაქვს რომ გამოვიდე მოცეკვავე. თუ მოცეკვავე ვერ გამოვარ მხატვარი, იმიტომ რომ ხატვა ძალიან მიყვარს. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა ვიყავი 4 წლის. მე ვიცი გოგოს ხატვა, ყვავილის ხატვა, პეპელას ხატვა, მზის ხატვა, ხრობლის ხატვა, სახლის ხატვა. ყველაზე ხშირად ხატავ გოგონას. ჩემი საყვარელი ფერია ის ფერი და არ მიყვარს ყავის ფერი. ჩემს ნახატებს ვაგროვებ და ახლა მაქვს 30 კარგი ნახატი. იმიტომ ვაგროვებ, რომ გამოფენა მინდა რომ მოვაწყო. ამ გამოფენაზე დავაპატიჟებ ბებიებს, ბიძაშვილებს, მეგობრებს, კლასელებს და რა თქმა უნდა ჩემი ოჯახის წევრებს. ნახატები ჯერ არ გამიყიდია, მაგრამ მინდა გავყიდო. თითო ნახატი ეღირება 10 ლარი. მე ფული როცა მაქვს ვხარჯავ ტკბილეულობაში. ჩემი საყვარელი ტკბილეულია კიტკეტი. საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფილი. სახლში ცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, ჩემი და დედიკო და მამიკო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 6 წლის და ქვია ნიკოლოზი. ის არის ცელქი, ჭკვიანი, მხიარული და ცოტა ნერვების მომშლელი. ჩემი და არის 4 წლის და ქვია ანასტასია. ანასტასია არის პრანჭია, ცოტა ცელქი და ცოტა ჩემი აზრით ნიკოლოზი რო გაიზარდება, გამოვა ფეხბურთელი და ანასტასია გამოვა მასწავლებელი. მამიკო არის თბილი, მზრუნველი და სიმპათიური. ნიკო არის მეზღვაური, ახლა არის გემზე და ძალიან მენატრება. ამ ვიდეოს რო ნახავს, ვიცი რომ ძალიან გავხარდება და მამიკო ძალიან მეყვარხარ. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, საყვარელი, მზრუნველი და კარგი დიასახლისი. ახლა მინდა რომ ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ ვიქნები უფრო ჭკვიანი და უფრო ლამაზი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი მასწავლებლები და კარგი კლასელები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია სარა პირტახია. ყველაზე ცელქია ბარბარე ჯაყელი. ყველაზე ჭკვიანი ანდრია ლორთქიფანიძე. ყველაზე შვიდია მარიამ ბროლაძე. მე ვარ ყველაზე ლამაზი, კეთილი და მეგობრული. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თინიკო ჩხაიძე. იმიტომ რომ ჩემსავით ლამაზია, თბილია და კარგად ხსნის გაკვეთილს. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი რაპუნცელი. მე იმიტომ გადავიფიქრე, რომ სამწუხაროდ თმა შემჭრეს. მეყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედა, მამა, 8 ბავშვი და საბარგო მანქანა. საყვარელი მულტფილმია ტომი და ჯერი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ჩემთვის გავაჩენდი პატარა თეთრ ფუფულა ლეკოს. გამოგზაუროთ სიამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში. წინა მონაწილემ დავიტოვა ასეთი შეკითხვა. ელენე რომ არ მერქვას, რა მერქვეოდა? მე რომ ელენე არ მერქვას, ალბათ მერქვეოდა ანა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში.
მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია ფეხბურთი. ხშირად თამაშობ ფეხბურთს ბიძაშვილებთან ერთად. თამაშობ შეტევაში და მიყვარს გოლების გატანა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია კრისტიანო რონალდო. საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 7 ნომრით. ბედნიერება არის კარგი მეგობრები, ცეკვა და დედა ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.